ორგანიზაციის ხელმძღვანელი, ან თავად შექმნათ ორგანიზაცია და ასე შემდეგ. ამიტომ პირველ რიგში რაც მინდა გითხრათ, რომ ის რომ ვერ ყვეოდეთ კარგად ორგანიზაციის მართვის თავისებურებებში, ეს არ სჭირდება მხოლოდ იმ ადამიანს, ვინც მართავს ორგანიზაციას. ეს სჭირდება იმ ადამიანებსაც, ვინც მუშაობს ორგანიზაციაში, იმიტომ რომ თამაშის წესებს ორგანიზაციასა და ჩვენ შორის, სადაც ჩვენ მუშაობთ, ვაწესებთ ერთობლივად ორგანიზაცია თავისი მოთხოვნებით და მართვის კულტურით და წესებით და ჩვენს. თავდღევანდელი ლექცია მინდა რომ ასე გავაკეთოთ, მე რაღაცა გარკვეულ მიმოხილვას გავაკეთებ ჯერ პირველ რიგში და მე ალბათ ჯობია რომ კითხვა-პასუხის რეჟიმში გადავიდეთ, იმიტომ რომ თავად სფერო არის საკმაოდ ფართო, რა თქმა უნდა, ერთ შეხვედრაში შეუძლებელია ამ ყველაფერზე საუბარი. ამიტომ ალბათ თითოეულ თქვენას აქვს რაღაცა კონკრეტული ინტერესები და თავისი საინტერესო საკითხები და შესაბამისად ვეცდებით ჩემი ცოდნის და გამოცდილების ფარგლებში ამას უპასუხო. ჩვენ ვიცით, რომ ორგანიზაცია ეს არის ადამიანების ერთობლიობა, რომელიც რაღაც გარკვეული ერთი მიზნის გარშემო ატრიალებენ და ამას ჩვენ ვეძახთ ხოლმე ორგანიზაციულ მიზანს, ანუ რაღაცისთვის მუშაობთ, მაგალითად სიტყვაზე ადვოკატურა პირობითად, რადგან აქ სამართლის სტუდენტებიც არიან, არის იმისთვის, რომ საადვოკატო საქმიანობა აწარმოონ და მათ შორის თანამედროვე გარემოში ეს არის კონკურირებად გარემოში, სამომხმარებლო ინტერესები არის საკმნიშვნელოვანი, აქ არის მნიშვნელოვანი ის თქვათ ერთი საადვოკატო ფირმა სიტყვაზე, როგორ კონკურირებს მეორესთან, როგორ ნადავა ინტერესოთ ადამიანები, რომ ჩვენ მოგმართონეს მომხმარებლის კუთხით და არა მხოლოდ მომხმარებლის კუთხით, თანამშრომლების კუთხით, რომ საინტერესო თანამშრომლები ყავდნენ, რომლებიც შეძლებენ ჩვენთან ერთად კარგი, კვალიფიციური, ეფექტური ორგანიზაციის შექმნას. ჩვენი ქართული ორგანიზაციული გარემო, ასე დავთქვა ჩვენ, ანუ საქართველოს ორგანიზაციული გარემო, რა თქმა უნდა, არის აღმოცენებული პოსტსაბჭო ურ სივრცეზე და სამწუხაროდ ჩვენ ეს საბჭო ეთობა საკმაოდ გადაგვიცდა დროით. ბევრად დიდი ხანია ჩვენ ჯერ კიდევ საბჭოთა მენტალობით მუშაობთ თანამედროვე ორგანიზაციებში, ვიდრე ეს არის საჭირო. რა იგულისხმება ამაში? იგულისხმება ის, რომ თავის დროზე ორგანიზაციები არ არსებობდა კერძო, ეს იყო ყველა სახელმწიფო ორგანიზაციები, რადგან საბჭოთა კავშირის დროს არ არსებობდა კერძო საკუთრება და შესაბამისად კონკურენციის სივრცეც არ იყო. სახელმწიფო ორგანიზაციაში მუშაობდნენ, რომლებიც თავისთავად იღებდნენ დავალებებს თავიზემდგომებიდან, ანუ ორგანიზაციის ხელმძღვანელი, აი თქვენ ალბათ ვისაც გისწავლიათ მენეჯმენტის შესავალი, მაინც აი წაიკითხავდით კიდეც, რომ მენეჯერი და მოხელე, იმით განსხვავდება ერთმანეთისაგან, რომ მენეჯერი მართვის პროცესში თანამონაწილეობს, ხოლო ძველი საბჭოური მიდგომა გულისხმობდა იმას, რომ ორგანიზაციის დირექტორი, მოხელე ასე ვთქვა, ამ მართვაში კი არ თანამონაწილეობს და ერთგვარად რად იყო ადმინისტრატორი, რომელსაც ავალებდა, იმას ავალებდა სახელმწიფო, სახელმწიფოს თავისუფლი მერე იქ რაღაცა პოლიტიკური ბიურო, რომელიც მართავდა თავის დროზე საბჭოთა კავშირს და აი ეს ზედმეტად ცენტრალიზებული გარემო ქმნიდა იმ პირობებს, რომელიც მერე ჩვენთვის თანამედროვე ეპოქაში სრულიად მიუღებელია, თუმცა ეს თანამედროვე ორგანიზაციებს მაინც გადმოყვათ. აი მე ვახსენე ტერმინი ცენტრალიზება და ვთქვათ გავშალოთ იგივე, რას ნიშნავს ცენტრალიზება. ცენტრალიზება ეს არის გადაწყვეტილებების უფლებამოსილება. ანუ ვინ იღებს გადაწყვეტილებას ორგანიზაციაში? მაგალითად, თანამედროვე ორგანიზაცია იმით არის საინტერესოც და უფრო რთულიც, რომ ის ბევრად უფრო რაღაცნაირად მოწყვლადია თანამედროვე გარემოში. მაგალითად, შეიძლება წლების განმავლობაში ქმნიდე ორგანიზაციას და მერე რაღაცა წვრილმანმა ფაქტორმა, გარე ფაქტორებმა, პოლიტიკური, ეკონომიკური თუ სხვა ტიპის შიდა ფაქტორებმა, მაგალითად თანამშრომლების გადინება და ასე შემდეგ, ან ზედმეტი დოზით სტატიკურობა, ან პირიქით ზედმეტი დოზით ცვლილებები, ამან აიძულოს ორგანიზაცია რომ არასწორი გზით წავიდეს და ვინიღებს გადაწყვეტილებას ცენტრალიზებულ ორგანიზაციაში, ერთი კონკრეტული ასე ვთქვათ ბოსი იღებს გადაწყვეტილებას. აი თანამედროვე ორგანიზაციულ გარემოში ვამბობთ ხოლმე, რომ ეს არის არა ბოსების ეპოქა, ასე დავარქვა ჩვენ, არამედ ეს არის იმ თანამშრომლების ეპოქა, რომლებიც თანაბრად ქმნიან თავისი კომპეტენციის და უფლებამოსილების ფარგლებში ორგანიზაციას. ანუ აქ ლიდერი იდეაში გულისხმობენ, რომ ლიდერი არის ყველა. აი ეს არის საკვანძო განსხვავება
ძველი ტიპის ორგანიზაციასა და თანამედროვე ტიპის ორგანიზაციას შორის. როგორ ვუყურებ მე ჩემს თანამშრომელს? აი იგივე მე ხშირად, როდესაც გარკვეული ან სამკონსულტაციო საქმიანობა ჩამიტარებდია ან ტრენინგი ორგანიზაციის მმართველებისთვის, როდესაც მითქვამს, რომ თქვენი ხომ უფრთხილდებით მომხმარებელს, რომლებსაც თქვენთვის ფული მოაქვთ ორგანიზაციაში, თქვა ყიდით ხომ, ყველა რაღაცას ყიდის. აი განათლების სფეროა, ისინი ყიდიან იმ ცოდნას, უნარჩვებს, ინფორმაციას და ასე შემდეგ. თქვა სამშენებლო კომპანია ყიდის იმ პროდუქტს, რომელიც სადაც ქმნის, ადვოკატურა ყიდის საადვოკატო საქმეს, ანუ მომსახურების სფეროს და ასე შემდეგ, ხომ? ჩვენ ხო უფრთხილდებით მაქსიმალურად მომხმარებლებს, რომ არც ერთი მომხმარებელი, როგორც კლიენტი, ასე ვთქვათ, არ გაგვექცეს ხელიდან და ყველას მაქსიმალურად მივაღებინოთ მონაწილეობა ჩვენ შემოსავლებში, მათ შორის ან ჩვენი ორგანიზაციის განვითარებაში. სწორედ ასე უნდა ვუყურებდეთ თანამედროვე თანამშრომელს. აი ეს ერთ-ერთი საკვანძო ნაწილია, რომელიც განსხვავდება, იმიტომ რომ ჩვენთან ხშირად გონიათ, რომ რაღაცა თქვა, ალბათ გაგიგიათ მეგობრებისგან, მშობლებისგან, ახლობლებისგან, რომ ო არ გინდა და წადი თავისუფალი ხარ, სხვა იმუშავებს შენს ნაცვლად. აი ეს ერთგვარი გულგრილობა ხშირად დაქირავებულის მიმართ საკმაოდ ხშირად აფუჭებს საქმეს და თქვენ წარმოიდგინეთ, ეს აფუჭებს საქმეს არა უშუალო დაქირავებულისათვის, არამედ თავად ორგანიზაციისათვის. აბა წარმოიდგინეთ თქვენ, რომ კარგი თანამშრომელი გაიქცეს, ასე ვთქვათ, წავიდეს ორგანიზაციიდან. რას ნიშნავს ეს ორგანიზაციისთვის? ორგანიზაციაში ეს ადამიანი ვთქვათ მუშაობდა, ქონდა რაღაცა განსაზღვრული საშუალო, თუნდაც წარმატება ან მაქსიმალური წარმატება, ის თანამშრომლებთან იყო უკვე ადაპტირებული, ალღო ქონდა აღებული იმ საქმისათვის, რომელსაც ის ქმნიდა, და ის რომ მიდის, თქვენ უნდა გამოაცხადოთ კონკურსი, ჩაატარო შესარჩევი ეტაპი, მოიყვანოთ სხვა იმ სხვებშიც, როგორი ტიპი გინდათ, რა პრინციპით უნდა არჩიოთ, რამდენად მორგებადია თქვენი ორგანიზაციული მიზნებისთვის, იმ ადამიანებისთვის, ვინც იქ დახვდებიან, ვისთან ერთადაც უნდა ემუშაონ. ძალიან ბევრი ბარიერი არსებობს, რომლის ფარგლებშიც საკმაოდ გაუჭირდებათ ასეთ ადამიანების მოძებნა. აი ის რგოლი იპოვო, რომელიც შენს ჯაჭვს ჭირდება, ასე ვთქვათ, არა? ამიტომაც აი ეს ერთგვარი გულგრილობა, რაც ჩვენს გარემოში საქართველოში ორგანიზაციების მფლობელებს ხშირად აღმასრულებლებს ახასიათებთ, რომ ასე თანამშრომელი მათთვის თითქოს სულ ერთი არის ხოლმე, რასაც უჩივიან ჩვენი დაქირავებულების ძალიან დიდი ნაწილი, თუ თითქმის სრული უმრავლესობა არა. პირველ რიგში არის პრობლემა ორგანიზაციისათვის და მაგალითად ვცდილობ ხოლმე, რომ ამის გამო გავაგებინო ორგანიზაციის მართულებს, რომ ეს პრობლემა იმათი კი არა, ვისაც შენ სამსახურიდან უშვებ ან მიზანმიმართულად, ან გაუფრთხილებლობით. რა არის გაუფრთხილებლობით გაშვება? გაუფრთხილებლობით გაშვება ნიშნავს იმას, რომ ისინი არ აკვირდებიან, აი თანამედროვე მიდგომა როგორი არის, აი სტუდენტს სიტყვაზე, 40 წლის ადამიანს, სამი შვილის დედას პირობითად, ვიღაცა სხვადასხვანაირ მიდგომას შედება ერთსა და იმავე საქმეშიც კი, რომ თანამშრომელი ეს არ არის საშტატო ერთეული, რომ ეს არის თანამშრომელი ცოცხალი რგოლი, რომელიც ზიდავს თავის წილს, თავის მხრებზე ორგანიზაციას. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომელიც განასხვავებს მიდგომას, როგორი უნდა იყოს თანამედროვე ორგანიზაციული გარემო. აქ ძალიან ბევრი კომპონენტი იყრის თავს. დავიწყოთ იქიდან, რომ ორგანიზაცია როგორი შინაარსისაა, როგორი სტრუქტურისაა. ჩვენთან მაგალითად აი სტრუქტურა, რო სტრუქტურა ამას დიდ ყურადღებას არ აქცევენ ხოლმე და რაღაცნაირად ისე ფორმალურად არსებობს და ან ისე როგორც წაგანგითხარით სააბჭოური მოდელები გადმოდის, ეგრეთ წოდებული სამ იერარქიანი რთული ბიუროკრატიული ორგანიზაციის, ანუ რაღაცა თანამშრომელი არამართველობითი სივრცის, თქვა თანამშრომელი, მერე თვითონ თანამშრომელი, შემდგომ რაღაც განყოფილების შუალედური მენეჯერები და უმაღლესი მენეჯმენტი. და კი ქვია მენეჯმენტი, მაგრამ მენეჯერი არიღებს გადაწყვეტილებებს თანამშრომლის მიღებაზე, არიღებს გადაწყვეტილებებს და არ თანამონაწილეობს იმ განყოფილების სტრატეგიის შექმნაში. არ აქვს თავისუფალი საერთო ჯამში მენეჯერი კი ქვია, რაც მართლს ნიშნავს, მაგრამ არის ხოლმე ძირითადად უფრო ადმინისტრატორის ფუნქციით დაკავებული, რაც თავისთავად არის ძალიან ცუდი ორგანიზაციისათვის. ამას გარდა, როგორ პირობებს ქმნით ორგანიზაციისათვის? და ამიტომაც მიდგომა თანამედროვე ორგანიზაციაში არის ასეთი, რომ როგორც შენ შენი მომხმარებელი გაღელვებს, რომ არ დაკარგო, აი ისე უნდა გაღელვებდეს შენი თანამშრომელი.
როგორც შენ შენი მომხმარებლისთვის ვთქვილობ, რომ ყველა პირობა შეუქმნა, რომ მან შენგან შეიძინოს ეს პროდუქტი და არა შენი კონკურენტისაგან, ისე შენ უნდა ცდილობდე შენს თანამშრომელთან მაქსიმალურად მიაღწიო მის კმაყოფილებას, რომ ისიც როგორც მომხმარებელი სხვაგან არ წავიდეს, ანუ სხვასთან არის თანამშრომლოს. თუ შენ შენი თანამშრომელი ისეთი ყავს, ვისაც მარტივად დაემშვიდობები, ანუ მისი ფუნქცია და მისი ეფექტი დაბალია და ეფექტიანობა, ესე იგი შენ ვერ იყო ჩაღი, იმიტომ რომ შენ ვერ შეარჩიე შენი თანამშრომელი სწორა. და ამიტომაც 21 საუკუნეში გაჩნდა ასეთი ტერმინიც კი, თანამშრომლის კმაყოფილება. ანუ პრინციპი, რომ თანამშრომელი უნდა იყოს კმაყოფილი, ის არა უბრალოდ უნდა მუშაობდეს, მიყვებოდეს წესებს, სტანდარტებს. ანუ ჩვენ ხშირად შეიძლება აღმოვაჩინოთ, რომ არის თქვა უფრო წარმატებული ორგანიზაციები, სადაც დღევანდელ პირობებთან შედარებით არის გარკვეული სივრცე წინსვლისთვის გამოცდილების მისაღებად, ან ნორმალური პირობები ანაზღაურების არა. და აი ეს თითქოს საკმარისია საიმისოდ, რომ ჩვენი თავი მონებად ვაქციოთ. პირადად მე მაგალითად ჩემი გამოცდილებით შემიძლია გითხრათ, რომ მე ყოველთვის ვთქვიობ ხოლმე ერთგვარი კუნძულები შევქნა, ანუ იქ სადაც მე მუშაობ, ის იყოს კუნძული ორგანიზაციაში. მე თუ არ შემიძლია მთლიანი ორგანიზაციის სტილი შევცვალო, აი მე მივიღო ის თავისუფლების კონსოლი, სადაც მუშაობ და თქვა, ამაში მეხმარება გარკვეულწილად გამოცდილება, რაღაც გარკვეული ეფექტი, რომელსაც მოქმედ ჩემ საქმეში, ანუ კვალიფიციურობა. ნუ ჩვენ თანამედროვე გარემოში ცოტა სნობური მიდგომა არის, მაგრამ ცნობადობაც, იმიტომ რომ თქვა, ვიღაცისთვის თქვენი თანამშრომლობა უნდა იყოს ერთგვარი პრესტიჟი, რომ ის მუშაობს თქვენთან და არა სხვაგან, ასე თქვა. და სინამდვილეში აი როგორც აი ვოისის კონკურსი ხო გინახავთ, რომ ორი პრინციპით აგებული, ჯერ ოღონდ ვიღაც ერთი მოტრიალდეს, ანუ ჯერ კონკურსანტი ცდილობს, რომ მიიპყროს ყურადღება, ვიღაცა ერთი მსურველი მაინც ყავს, მაგრამ 4 და 3 და 2 მსურველი შემთხვევაში ხო კონკურსანტისთვის ცდილობენ თავის მოწონებას ჟიურის წევრები, არა? აი ეს პრინციპია, რომ მე მომეწონოს ორგანიზაცია, მე რომ მასთან ვითანამშრომლო, უნდა მიხვდნენ მე რა მჭირდება. იმიტომ რომ ადამიანებს სხვადასხვა საჭიროებები აქვს. უბრალოდ სამსახურში იმუშაო, ეს პრინციპი არასწორია. აი თქვენ შეიძლება სადღაც საწყის ეტაპზე ოღონდ ორგანიზაციაში მოხვდეთ, ოღონდ მუშაობა დაიწყოთ, ოღონდ შტატი ქონდეთ, ხელფასი ქონდეთ, პირველ ეტაპზე კმაყოფილება ამან შექმნას, მაგრამ გავა არც ისე დიდი დრო და თქვენ ნახავთ, რომ თქვენი სურვილები იცვლება ამ ორგანიზაციაში. თუ ახლა ჩვენს აუდიტორიაში აქ არიან ადამიანები, რომლებიც თქვა 1 წელი ან 2 წელია მუშაობენ სადმე, შესაძლოა უფრო მეტიც, ადვილად აღმოაჩენდით თქვენ თავში იმას, რომ რაც დრო გადის, თქვენი დამოკიდებულებაც ორგანიზაციის მიმართ, მოთხოვნებიც ორგანიზაციის მიმართ იცვლება და შესაბამისად თქვენ გჭირდებათ, რომ თქვენც აგიღონ ალღო, თქვენს საჭიროებებს მოერგონ, იმიტომ რომ სადღაც რაღაც მომენტში ადამიანს მაგალითად ურჩევნია თანამშრომელს მეტი თავისუფალი დრო მიიღოს, სადღაცა თანამშრომლის კმაყოფილება მოდის იმაზე, რომ ვთქვათ, მორგებული time management-ი კონდეს ანუ ორგანიზაციაში და ორგანიზაცია კი არა იძულებდეს რაღაცა დროის განკარგვას, არამედ თანამშრომელი თვითონ თანხდებოდეს ორგანიზაციასთან, როგორი წილი დაუთმოს თავისი დროისა და ენერგიისა ამა თუ იმ ორგანიზაციას, მითუმეტეს რომ დღეს ადამიანები ბევრ განმუშავებენ, ეს იშვიათი ფუფუნება რაღაცა ერთ ორგანიზაციაში იმუშაო და იმაზე იყო მთლიანად ჩამოკიდებული, იმიტომ რომ ესეც არასტაბილურ გარემოს ქმნის ხშირად. ჩვენ ვიცით, როგორ ქვეყანაში ცხოვრობთ, როგორი სვლადი არის აქ ეკონომიკური გარემო, პოლიტიკური გარემო, ამას ჩვენ ვეძახთ ხოლმე სპეციალისტები გარემოს ზემოქმედების ფაქტორებს, ანუ ის რა ჩვენსგან დამოუკიდებლად ხდება. შეიძლება თქვენი კომპანიის ხელმძღვანელი მფლობელი რაღაცა ამ რომელიღაცა ხელისუფლებასთან კარგად თანამშრომლობდეს და შემდგომ როგორც კი ის თქვა პოლიტიკური გარემო შეიცვლება, შეიძლება მისი პრობლემებიც აი ამ ცვლილების მიხედვით შეიქმნას, ან პირიქით წარმატების გზა. ანუ ჩვენგან დამოუკიდებლად შეიძლება ის სამსახური დაკარგოთ, ან სამსახური წარუმატებელი გახდეს და ასე შემდეგ. და ჩვენ რაღაცა იძულებულები ვართ ხოლმე, რომ რამდენიმე ადგილას ქონდეს აქტივობა, საიმისთვის რომ ერთგვარი რეზერვები შევქმნათ, რომ ჩვენ უმუშევრები არ დავრჩეთ და რაღაც შემოსავლის გარეშე და საქმიანობის გარეშე არ დავრჩეთ. აი ახლა თუნდაც პანდემიის პერიოდი, როდესაც ჩვენ ვადევნებთ თვალყურს, ვხედავთ, რომ უსრულიად ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო ორგანიზაციების ძალიან დიდი ნაწილი პრაქტიკულად განადგურების პირას მივიდა, იმიტომ რომ
ჩაიკეტა პროცესი და არც არაფერს შუაში არ იყო პოლიტიკური ამ კუთხით გარემო. არც ჩვენი ორგანიზაციის ეფექტური მუშაობის საიდუმლოა თქვა, იქნება რაღაცაში ჩვენ ვერ გავაკეთეთ რაღაც, მაგრამ ამაზეც არ იყო დამბევრი თქვა ტურისტული კომპანიას, რესტორნო ან აი ამ ტიპის მომსახურების კომპანიები უბრალოდ დაიხურა აკრძალვების გამო და აი დავრჩით ძალიან ძვირ მდგომარეობაში, როგორც თავად კომპანიები, ისე იქ მომუშავე ადამიანები და დღესაც თქვენ როდესაც ადევნებთ ხოლმე, ჩვენაც ცდილობენ ესეთი დისკურსი მისცენ. რომ აი რესტორნის ბიზნესი, თქოს რესტორნის ბიზნესი არის რაღაცა მარტო მფლობელის ინტერესი ან ვიღაცის KP-ის ინტერესი პირობითად, მაგრამ იქ როდესაც ადამიანები მუშაობენ, ის ადამიანები არის მიბულები ოჯახებზე, ზოგიერთი ადამიანი 2-3 და 4 ოჯახსაც კინახავს ხოლმე, ხო, ჩვენს გარემოში. ამიტომ ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზებითაც შეიძლება ბევრი რამე ჩვენს გარშემო შეიცვალოს და აი ამ ძალიან სწრაფად ცვალებად გარემოში ჩვენც უნდა ვიყოთ მზად. აი რა არის საჭირო სტუდენტისგან, რომ თავისი თავის ზაობა უზრუნველყოს აი ამ გარემოებისადმი. რამდენი რამე ჩამოთვალე ახლა ერთ წუთში ეკონომიკური, ახლა უკვე სოციალური, ჯანდაცვითი გარემო, პირადი კომუნიკაციები მფლობელების, მფლობელების პოზიციონირება, ზოგადი გარემო, რომლის ფარგლებშიც შეიძლება ორგანიზაციებმა არ იმუშაონ ან გაკოტრების პირას მივიდნენ და ასე შემდეგ და კიდევ რამდენია თქვენ წარმოგიდგინეთ ჩამოსათვლელი. და ამ პირობებში ჩვენ, როდესაც გავართ და ვართ მიბმულები ერთსა და იმავე ორგანიზაციას, რომ ვერაფერს ვაკეთებთ, თუ ის ორგანიზაცია დაინგრება ჩვენს, შეიძლება ამ ნანგრევებში ჩავყვეთ, რა არის ჩვენგან მზაობა. დღეს მაგალითად არის მიღებული ასეთი მიდგობა: ინტეგრირებული კომპეტენციებისა და უნარჩვევების რესურსები. ახლა აგიხსნით რა იგულისხმება ამაში. აი ხშირად ალბათ სტუდენტებს ლექტორებთანაც ან ერთმანეთთან საუბრის დროსაც გიკამათიათ, რა უფრო მნიშვნელოვანია ცოდნა თუ გამოცდილება. აი რამდენიმე თქვენგან შეუძლია მითხრას, რა უფრო მნიშვნელოვანია ცოდნა თუ, ანუ ცოდნა რასაც იღებ თქვა სწავლის რეჟიმში, ცოდნა არის რამდენიმე ტიპის დასწავლადი ინფორმაცია, გამოცდილებითი ინფორმაცია, თუ თავარია სადღაც რაღაც დაიწყო და ადგილზე ისწავლი და ასე თქვა დაამღამე პროცესი. აი რომელი უფრო მნიშვნელოვანია, გამოცდილება თუ პრაქტიკული უნარჩვევები თუ ცოდნა? Ну, ცოდნა პირველ რიგში და მეორე გამოცდილება. შეიძლება გავალოთ. ჩვენი ქვეყანა არ არის ორიენტირებული იმაზე, რომ ახალმა თაობამ მიიღოს შესაბამისი ცოდნა, იმიტომ რომ არ არის შესაბამისი ხელშეტყობა. თუ არ ყავს მატერიალურად ძლიერი ოჯახი, ვინც დოვლაც ასე ვთქვათ, გახარჯავს, გასწავლის, გაცმევს, გაჭმევს, იმიტომ რომ ეს ყოველ გჭირდება რეალურად 4 წელს მანძილზე მინიმუმ. მაშინ დაკარგული ხარ ჩათვალე და იძულებული ხარ რომ შრომით ბაზარზე შეხვიდე აბსოლუტურად შიშველი გამოცდილების გარეშე, სოდის გარეშე, 300-400 ლარიან ხელფასზე. ანუ ფაქტობრივად მონობისთვის არ განწირული. ეს დიანა საუბრობდა ხო, როგორც მოხდები? არა, ეკატერინე იყო. მე ეკატერინე, ეს თემა ცოტა რამდენიმე წუთით გადავდოთ მანამდე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემა წამოძიე. მანამდე გეტყვით იმას, რომ აი ესეთი უნივერსალური გადაწყვეტა, რომ თითქოს რაღაცა ერთია საჭირო, ან ცოდნა, ან პრაქტიკა, არ არსებობს დღეს და ამიტომ მე ჩემ სტუდენტებსაც ხშირად ვესაუბრები იმაზე, რომ ეს გამოსავალი, რაც თქვენ გონიათ, რომ გამოსავალია და დადგებით და იტყვით, რომ აი რა თქმა უნდა სწავლა, წავალ და მე თავარია მუშობა დავიწყო და მე იქ რაღაცებს ვიხდები, არ არის. აი როგორც ფულის ერთეულზე ვერ იტყვით, რომ პირობითად არიოლი უფრო მნიშვნელოვანია თუ რეშკა პირობითად, ხომ? იმიტომ რომ ორივე თანაბრად მნიშვნელოვანია. ზუსტად იგივე არის თქვენი ვალდებულება. დღეს არ არის იმის ფუფუნება, რომ რაღაცა ერთი იყოს მნიშვნელოვანი. იმიტომ გითხარით, რომ ინტეგრირებული კომპეტენციები და უნარჩვევები თქო. რატომ? ესე იგი, დღეს არის ასეთი ტერმინი პროფესიულ საზოგადოებაში, თქვათ მოდური ტერმინი, კომპეტენტური პრაქტიკოსი. მაგრამ რას ნიშნავს ეს კომპეტენტური პრაქტიკოსი? პრაქტიკით შეიძლება გარკვეული სამუშაოები რაღაცა ეტაპამდე ისწავლოს. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, ეს არ არის საკმარისი საიმისო დრო თქვენ თქვენი თავი კონკურენტული და კონკურენტუნარიანი შექმნათ. ამისათვის საჭიროა ცოდნა. კომპეტენტური პრაქტიკოსი ნიშნავს ადამიანს, რომელმაც კეთებაც იცის და აქვს ცოდნა კიდევ, როგორ შეიძლება მისი უკეთესად გაკეთება, როგორ გაკეთებულა, რა მიდგომები არსებობს, აქვს თეორიული ბაზისი. რა არის თვითონ თეორია, რასაც ჩვენ ხშირად აი სწავლის დროს ცოტა კრიტიკულად უყურებთ ხოლმე.
ну ай адгина теориების ცოდნა თავარია საქმე კეთება შეძლო თეორია თავისი ეს არის გარკვეული პრაქტიკული წარმატებული შედეგების კვლევით მიღებული ცოდნა ახლა კიდევ დავშლი ამ ინფორმაციას ეს რას ნიშნავს თუ კი მაგალითად ჩვენ რაღაცა შეპირობით არის სპორტში ვიღაცა გადახტა სიტყვაზე 12 მეტრზე პირობითად და როგორ სწავლობს ახლა სპორტში თეორიას ეს 12 მეტრზე ვიღაცა რომ გადახტა როგორ მოახერხა ახამდე ხო თქვა ცხები ხტებოდნენ 7-ზე 8 მეტრზე არა ამიტომ თეორეტიკოსები დადგებიან სწავლობენ რამ გამოიწვია ეს წარმატებული შედეგი და არის თუ არა ადამიანის რესურსებში ეს ის მაქსიმუმი რის მიღწევა შეიძლება იქ 14-ია შესაძლებელი პირობითად ამ ამერთეულად რა თქმა უნდა რამ გამოიწვია სწავლობენ აკვირდებიან ადამიანის ფიზიკურ მოცემულობას სულიერ მოცემულობას გარემოს სად გაიზარდა როგორ გაიზარდა რა სჭამდა რა სვამდა რამდენს ვარჯიშობდა სულიერად რამდენად გრადი და ძლიერი იყო იქ სადაც ეს გადახტა რამ ინდი იყო პირობითად ამ მთელი რიგი ინდიკატორებით ცდილობენ დაარკვიონ ის თუ რითი მოახერხეს ამ ადამიანებმა ამ წარმატების მიღწევა და მე იმის მიხედვით არკვევენ რა ფაქტორმა იმოქმედა მაგალითად კვების ფაქტორმა უფრო მეტად იმოქმედა აი ამ წარმატებულ შედეგზე მაგალითად სიმაღლე მიმოქმედა იმ რაღაცა გარემომ სადაც ეს დაიბადა და გაიზარდა ვთქვათ თუ სწავლამ თუ ვარჯიშმა თეორია თქვენ გაძლევთ ინფორმაციას როგორ შეიძლება მიაღწიოთ სასურველ შედეგს რა ფაქტორები ახდენენ ამაზე გავლენას ანუ ეს არის ანალიტიკა იმისა როგორ აღწევენ ადამიანები უფრო უკეთეს შედეგს აი რატო გჭირდება ჩვენ ცოდნა რომ მივხვდეთ მე რასაც ვაკეთებ ეს შედეგი ჩემი მიღწეულია მე მოვიგონე ეს ხერხი მე მაგალითად ახლა დახევრადიო მოვიდგეთ რამდენიმე წლის წინ აგარაკზე ვარ და უცებ ამერიკის მეგობრებმა უნდა დაგადგეო დაგადგეთო ახლა დავდექი და ვუყურებ ახლა როგორც ტიპური კავკასიელი მეგობრები ჩამოსვლა თავისთავად გულისხმობს იმას რომ მივიდივარ მაცივართან ვაღებ რა მაქვს ახლა რითი უნდა გავიმასპინძლო და ასე შემდეგ გავიხედე რაღაცა ყელის პატარა ნაგლე ჯიგდია იქ რაღაცა პივმენი ერთი 10 თუ 12 წალიანი ნუ ახლა 4 კაც ეგ რაღაცა 20 წალი პივმენი არ დაანაყრებს ხომ რაღაცა არაჟანია ნაგლე ჯიგდია ასე შემდეგ ასე შემდეგ და უცე მოიფიქრე რომ ხო გამეკეთებინა მეთქი წნიანი ნეტა თუ არსებობს მეთქი ასეთი რამე ა მოხარშეს პილმენი ეგრეთ წოდებო რაღაცა იმის თათმის კუბიკის ბულიონში ჩიგნი ჩავასხია ეს არაჟანი ერთად ამოხარშე რაღაცა სტაფილ გამოკეთე რაღაცები და გავსინჯი არის უგემრელეს მოკლედ მეგონა რომ ეს მე მოვიფიქრე და რაღაცა ესე თვითმაყოფილები სავსე რომ აი მე მოვიგონე პილმენის წნიანი დავხდი მეგობრებს შენი ვრად მივირთვით კი ბატონო სასმელს დაუმატეთ მაგრამ მერე უცებ ჩავიხედე რაღაცა დაინტერესდი და დავეძებნე ინტერნეტში ინფორმაცია. ის რაც მეგონა რომ მე მოვიგონე აღმოჩნდა რომ ეს ჩოულებრივ საკმაოდ დააპრობირებული კერძი ყოფილა რომლის თელი რიგი რეცეპტები არსებობს. აი ნახეთ უცოდინრობით მიღწეულ შედეგსა და ცოდნის შემთხვევაში როგორ მოვახერხებდი ხო შეიძლება და ეს იდეაც არ მომსულო და ან რომ ცოდნოდა ვთქვათ ის სერეშ ფოთი ბჭყალებში ასე დავარქვა ჩვენ რომ ვაიმე რა გავაკეთო რა დავახვედრო მეგობრებს ეს არ მქონოდა ანუ ცოდნა გაძლევს საშუალებას რაც კი რამე გაკეთებულა იმ დარგში რაშიც ცოდნას იღებ ის ყველაფერი იცოდე იცოდე როგორ მიაღწიო უკეთეს იცოდეს გეზი რისკენ აიღოთ აი ხარო სასეირნო წახვიდეთ მაგალითად აი ლაშქრობაში ხომ შეიძლება იაროთ არის ასეთი ხერხი და იმის მიხედვით გადაწყვიტოთ სადღაც სადაც გადაღამდება იქ დადგათ კარავი პირობითად, სადაც ფეხი წაგიყვანს იქ ისეინო და აქვს ამას თავისი ასე ვთქვათ სიამოვნება, მაგრამ არის მეორე მიდგომა, როდესაც იცი სად მიდიხარ, არყევ, ალაგებ ამ პროცესს, როდესაც შენ იცი დრო როგორ გათვალო, რა ტემპითია, როგორ გაჩერდე, როდის რა ადგილას ააშენო, აწყობ სწორად კარავი და ასე შემდეგ. აი ბრმაც სიარულსა და ცნობიერ სიარულს შორის როგორიცაა განსხვავება, აი ასეთია განსხვავება მცოდნე ადამიანსა და არამცოდნეს შორის. განა შეიძლება რომ რაღაც გარკვეული სწავლით ცოდნის გარეშეც ადამიანებმა გარკვეულ წარმატებას მიაღწიონ, რა თქმა უნდა არსებობს. და თავისთავად ცოდნა არ არის საკმარისი იმისათვის, რომ წარმატებას მიაღწიო ორგანიზაციაში, ან საკუთარ ინტერესებში, პროფესიულ ინტერესებში.
სტუდენტები მყოლია 100 ქულით დაუმთავრებია წითელი დიპლომით და აბსოლუტურად არანაირი წარმატება იმის იქით მათ ცხოვრებაში არ ქონია და მყოლია სტუდენტები სამი ოფისიდან ირჩებოდათ და მე ერთ-ერთი საუკეთესოები გამხდარან რაღაც საქმეში. მაგრამ ჩვენ ხო იმას არ ვუყურებთ შემთხვევით რა გამოგვივა. აი როგორც რა გითხარით რომ შემთხვევით იაროთ თქო თვალდახუჭულმა და ისე მოიწყოთ ტური თქო. გონიერი ადამიანი ცდილობს რომ გააზრებულად ცნობიერად იაროს იმ გზაზე და რაც შეიძლება მეტი გარანტია მიიღოს. ანუ გააქვს რაღაცა შინაგანი თვისებები განვითარებული, როგორც არის პიროვნული თვისებები, ფასო, ანუ რამდენად შემდგარი ხარ როგორც ადამიანი, როგორც პიროვნება. ეს ერთ-ერთი ასე ვთქვათ, გარანტია. გააქვს ცოდნა, ესეც ერთ-ერთი გარანტია. გააქვს გარკვეული ნიჭი სხვადასხვა რაღაცის კეთების, ესეც ერთ-ერთი გარანტია და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ რა გვევალდებულება როდესაც უმაღლესში სწავლობთ, ვამთავრებთ და მივდივართ ამ გზაზე და მერეც ყოველთვის თქვენ წარმოიდგინეთ. ამ შემთხვევაში უშუალოდ ფოკუსირებული რო თქვენს ეტაპზე ვიყოთ. თქვენი ვალებულება რაც შეიძლება მეტი გარანტია შექმნათ თქვენთვის, რომ წარმატებას მიაღწიოთ, მაგრამ კარგად დავიმახსოვროთ, მხოლოდ ერთი რაღაცის ფლობა, ერთი გარანტიის ფლობა არ არის საკმარისი. აი როგორც იარაღი ჩაილაგოს გახსოვთ ხომ ის რა ქვია შვარცნეგერი რო თამაშობს რა ქვია იმ ფილმს ტერმინატორი დიახ რამდენი არაღი აქ არა მე ხშირად მომიყოლია ხოლმე სტუდენტებისთვის რა აი ტერმინატორი ის მოდელი პირობითად არის იდეალური რაღაცა შევიდა და რა თქმა უნდა ამ შინაარსთან რა აი დაინახა ობიექტი ეგრევე პროგრამულად აღიქვა შეისწავლა და დააფიქსირა კვალიფიკაცია მისცა მერე შესაბამისი იარაღი ასე ვთქვათ დაიჭირა და დადგა და გამოიყენა და ასე შემდეგ. ხო, აი ესე ტერმინატორები უნდა იყოს თქვენ დარგში, რომ იხდეთ. აბა რა ორგანიზაცია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დარგი დღეს მათ შორის, აი იგივე იურისტები, პიარის სპეციალისტები, მარკეტოლოგები, თელი რიგი სპეციალისტებისა. არის არა ცალკე პროფესიები, არამედ რაღაც ორგანიზაციები. თქვენ შეიძლება იყოთ რაღაცა სამოქალაქო დავის მიმართულებით აიღოთ შეკვეთა, თქვენ შეიძლება აიღოთ რაღაცა სამშემლო კომპანიის იურისტი გახდეთ, ან სისხლის სამართლის იურისტი გახდეთ, ან იცვალოთ ეს პერიოდები, ან რაღაცა რესტორნის იურისტი იყოთ პირობითად და ასე შემდეგ. ანუ თქვენ თუ ვერ გაიგებთ იმ სპეციფიკას, რა დარგშიც მუშაობთ, მარტო იურიდიული და სამართლებრივი ცოდნა თქვენ ეს საკმარისი არ იქნება. ეს როგორც პიარის სპეციალისტისთვის, მე პიარის მიმართულებით მუშაობდი წლების განმავლობაში და უამრავ სხვადასხვა სფეროში მოხდი, მედიაში, სახელმწიფო სექტორის პიარში, პარლამენტში, სამინისტროში, ტელევიზიაში, რადიოში, პრესაში, კერძო ბიზნესში, გადაზიდვებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესმით და ერთი დარგი სპეციალისტი იყოს საჭირო იქ ყველგან. ამიტომაც მე თუ ვერ მივხვდებოდი სპეციფიკას იმ ყველაფრის, რა სადაც ვტრიალებდი, რა თქმა უნდა იქნებოდა პრობლემა, იმიტომ რომ იმ დარგზე უნდა დავაშენო ჩემი ცოდნა. ამიტომაც რაც მეტი გარანტია გაქვთ თქვენ იმ საჭიროებების, ცოდნა, ნიჭი, ფასეულობები და ასე შემდეგ, ხომ? მით უფრო მეტი პერსპექტივა გაქვთ თქვენ წარმატებას მიაღწიოთ. ჩვენ ხშირად კიდევ უყურებთ ხოლმე, მაგალითად, შეიძლება იყოს კვალიფიციურიც, კარგი მკეთებელიც, ასე ვთქვათ, მაგრამ პიროვნულად იყოთ შეუმდგარელი, მაგალითად, არ ქონდეთ პიროვნული თვისებები, საკმარისი არის თქვენ შეგიმჩნევიათ ხოლმე, რომ აი ადამიანს რაღაცა გაურკვეველია, რაღაც აი იქ სამართლიანობას არ გააჩნია, სამართლიანობის უნარი არ აქვს, იქ რაღაცა ემპათიის უნარი არ აქვს თანამშრომელთან, ვიღაცასთან და ისინი ცუდი მენეჯერები, რაც გინდა კარგი ცოდნა ჰქონდეთ, ისინი არიან ცუდი მენეჯერები, ცუდი თანამშრომლები, იმიტომ რომ ეს ცოდნაც და გამოცდილებაც და პრაქტიკაც რაღაც მომენტში შეიძლება სრულიად უსარგებლო აღმოჩნდეს. იმიტომ რომ შენი თანამშრომელთან ურთიერთობის საიდუმლო სწორედ ამაში იყოს ჩადებული, შენ როგორ ახერხებ თანამშრომლებთან ურთიერთობას. მე მიმუშავია ისე დარგებშიც, სადაც აი ჭუბი უკაცრავად კონფლიქტი თანამშრომლებთან იყო ჩვეულებრივი ამბავი. და აი კონსული რო ვახსენე წეღან, ჩემი განყოფილება, რომელსაც თქვა მართავდი მე, იყო ხოლმე რაღაცა ისეთი ნათელი წერტილები. მე ჩემი ხმა აწეული არავის გაუგია, ყოველთვის მეგობრული გარემო ჰქონდა და ჩემი თანამშრომლები მართლაც მაქსიმალურად თავს იყავდნენ მუშაობისთვის. და ძალიან ხშირად უკვირდათ რატო.
ამის გამოსავალი იყო ძალიან მარტივი. ჩემ თანამშრომლებს და მე ქონდა, აი როგორც არის დღეს მოდაში, მრგვალი მაგიდის გარშემო რო შეხედები ან ადამიანები რო შეხედავ, ხო არა ჩანს ვინ არის იქ თავარი, ვინ არის მეორე ხარისხოვანი, ვინ არის მესამე ხარისხოვანი, ისინი თანაბრები არიან, ხო მრგვალი მაგიდის გარშემო. განსხვავებით სხვა ტიპის მაგიდისგან, სადაც თავი, გვერდი, ახლოს ვინ უზის, რა ქვია, თამჯდომარეს პირობითად ისინი ჩანს და ეს თემი დიფერენცირება მოყვება, ხო მრგვალი მაგიდის გარშემო ეს არ ჩანს. ასევე არ ჩანდა და ჩვენ ვცდილობდით გვეზრუნა, ჩვენი პასუხისგებლობის ფარგლებში მაქსიმალურად ვეხმარებოდით ერთმანეთს და ეს ქმნიდა იმ განცდას, რომ თანამშრომლები ძალიან ხშირად იმაზე მეც აკეთებდნენ ორგანიზაციაში, ვიდრე ორგანიზაცია მოითხოვდა, მე მოვითხოვდი მათგან და რაღაცა შემეძლო მე გამეტარებინა, რომ ხო, კაი, არაუშავს, ჩემი თანამშრომლები თავს იკლავდნენ იმაზე, რომ არა, ამას მივიყვანთ ბოლომდე და გავაკეთეთ ბოლომდე. აი, ეს გარემო მათთვის იყო სასიამოვნო და შესაბამისად აი ამ კმაყოფილებით, მორალურად გამხნევებულები, სულიერად გამხნევებულები, რა თქმა უნდა თავისთავად კვალიფიციური სპეციალისტები იყვნენ და მე რომ მქონდა ნდობა მათ მიმართ, ისინი ხედავდნენ რომ მე რო ვეტყოდი, რომ ეტყოდნენ არჩილ, აი ეს ასე არა, რაღაც დარგში ხო ვერ ვერკვე, ყველაფერში შეუძლებელია, ხო ადამიანი ერკვეოდეს მათ შორის იმ საქმეშიც, რომელშიც ტრიალებს. ეს ასეთი რამე შეუძლებელია, რაც გინდა კვალიფიციური იყო ადამიანი. არის რაღაცები, რაც არის ბუნებრივი პროცესია. და როდესაც მეტყოდნენ, რომ აი ეს ასე არა, მე აი ჩემი გამოცდილებით გირჩევ. ხო, აი მომენტი, როდესაც პირდაპირ მიმიღია, დამიზუსტებია, რა ვთქვათ, ლექცია ჩამიტარებია, რომ მე მივხდარიყავი, როგორ ჯობდა. და მე ვენდობოდი აი ეს ნდობა, მეგობრობა, პოზიტიური კლიმატი ორგანიზაციაში. ხო, მქმნიდა თავისთავად იმ გარემოს, რომ თანამშრომლები კი არ დუნდებოდნენ, პირიქით მაქსიმალურად ცდილობდნენ, რომ ეფექტურად ემუშავათ. აი ეს გარემო და თან გადაწყვეტილებების თანამონაწილეები იყვნენ. ეს ყველაფერი არის ჩვენი ის უნარები და ის რესურსები, რომლითაც შეიძლება მივიდეთ და მიმუშაოთ ორგანიზაციაში. შეიძლება დაინახოთ, რომ თქვენზე არაკვალიფიციური აერჩიოს ვიღაცამ ვიდრე თქვენ. ესე იგი, თუ იქ მეტნაკლებად ობიექტურად მოხდა შერჩევა, დაგაწინაუროთ თქვენ ან სხვადან წინაურონ თქვენსაცაც, ხო? თუ იქ მეტნაკლებად ობიექტური გარემო არის, ანუ არამიკერძოებული გარემო. შეიძლება შეამჩნიოთ, რომ იქ რაღაცა სხვა ამოსავალი წერტილი აქვს. აი ამ გადაწყვეტილების მიღებს და მას აქვს ინტერესი, რომ თავისთვის სასურველი ადამიანი, ესაც მაგალითად ენდობა და არა, შეიძლება ნაკლები იცოდეს, მაგრამ უფრო სანდო ადამიანად თვლიდეს და ის დააწინაუროს და მას მეტი ხელი შეუწყოს და ასე შემდეგ. ამიტომ მთელი რიგი ფაქტორებია, რაც თქვენ დაგეხმარებათ იმაში, როგორ გახდეთ მართველები საკუთარი სამუშაო გარემოსი, აი აქედან დავიწყოთ ჩვენ მართველობის უნარები, როგორ მართავთ თქვენ ერთი ადამიანი ხართ და ორგანიზაციაში, როგორ მართავთ თქვენ სამუშაო გარემოს. თანამშრომელთან ურთიერთობას, ეგრეთ წოდებულ ხელმძღვანელობას და მაღალ მენეჯმენტთან, დაბალ მენეჯმენტთან, სხვებთან ურთიერთობას, საქმესთან, მომხმარებელთან და ასე შემდეგ. მათთან ერთად რამდენად ახერხებთ თქვენ, რომ თქვენი მიზნებიც განახორციელოთ და არა მხოლოდ ასე ვთქვათ სხვების მიზნების შემსრულებლები იყოთ. მართველობა ამას ქვია. სხვა შემთხვევაში ეს მართველობა კი არ არის, ეს არის უბრალოდ შემსრულებლობა, რაც კიდე მაღალი რანგის მენეჯერი იყოს, შეიძლება იყოს შემსრულებელი და ორგანიზაციაში ასეთებიც უნახავთ. მეორე მომენტია, რას უნდა აკეთებდეთ თქვენ ამისთვის და ორგანიზაცია რას უნდა აკეთებდეს ამისთვის. აი როგორც ხშირად აი სტუდენტობისას სტუდენტები ითხოვენ ხოლმე, რომ აი რაღაცა мотиваცია შეუქმნას მხოლოდ ლექტორმა სასწავლო გარემოს. აი მე ამას რამდენადმე, რა თქმა უნდა, ხიანად არ, მაგრამ რამდენადმე ვეკამათები ხოლმე ამ მიდგომას. ამიტომ რომ ის რომ თქვენ მეტი იცოდეთ, мотиваცია პირველ რიგში თავისთავად იდეის გან უნდა გქონდეთ, რატო აბარებთ უმაღლესში. საერთოდ რა საჭიროა, რომ განათლებას იღებ, რისთვის გჭირდება. თუ ეს ის დარგია, რომელიც გაინტერესებს და არა უბრალოდ ვარაუდი, რომ შეიძლება დაგაინტერესოთ, ან სხვის მიერ შერჩეული დარგი, თქვა ოჯახის წევრის, მეგობრის და ასე შემდეგ, ხო? თუ ეს ის არის, რაც შეგინდა, თუ შენ იმისკენ მიდიხარ, რაც გაინტერესებს, თუ შენ იმისკენ ილტვი, რაც შენ გაინტერესებს, ხო? ეს საკმარისია. პირიქით რაღაც მომენტში ლექტორი როგორც თქვენი მოსამსახურე. არა, იმიტომ რომ უნივერსიტეტი და სასწავლო სივრცე არის ის გარემო, სადაც ყველაზე მთავარი ხარ თქვენ, აი როგორც მზის გარშემო ტრიალებს პლანეტები, ისე არის სტუდენტი და მის გარშემო ტრიალებს ყველა უნივერსიტეტში სასწავლო დაწესებულებაში. ლექტორიც მისი მსახურია, დამსუფთავებელიც მისი მსახურია, რექტორიც, ადმინისტრაციაც, იმიტომ რომ ყველა ჩვენგანის ვალდებულება არის გემსახუროთ თქვენ, ანუ ჩვენ ჩვენი წილი შემოვიტანოთ
თქვენი მომავალი წარმატების გზაზე. და შესაბამისად мотиваცია სჭირდება იქ მაგალითად ლექტორსაც, აი რამდენად კარგად ისწავლე, რამდენად საინტერესო იქნება შენი დავალება, ლექტორი გახდა რაღაცა უბრალოდ ავტომატი, რომელიც მისთვის ნაცნობ ინფორმაციას ყრის ლექციაზე თუ ის თქვენთან ერთად მუშაობს, როგორ ურთიერთობთ, როგორი გარემო გაქვთ და ასე შემდეგ. სამუშაო გარემოც ასეთია ხშირ შემთხვევაში. აქ არის მნიშვნელოვანი როგორც ის თუ თქვენ რას შეუქმნით мотиваციას და რა თქმა უნდა ორგანიზაციაც უნდა იყოს დაინტერესებული იმითი რომ მაქსიმალურად დაინტერესოს ამ ორგანიზაციით თითოეული თქვენგანი რომ ისთვის მეტი გაიღოთ, მისთვის მეტი იზრუნოთ, მეტი იმუშაოთ, მეტი გულწრფელობით ემსახუროთ, სიამოვნება მიიღოთ, იმიტომ რომ მე როცა სიამოვნებას იღებს რაღაციდან და კმაყოფილებასაც დამატებით თქვათ, ის იქნება სტატუსი ორგანიზაციაში იმ სავალი თანრიგი მისი ასე ვთქვათ რეალიზაცია პატივისცემის დონე და ასე შემდეგ ხო მით უფრო მეტი შეიძლება გაიღოს ასე თქმა თანამშრომელმა ორგანიზაციისათვის და ამ ეს არის რაღაცნაირად ერთი ორმხრივი პროცესი რომ ამ ორმხრივ პროცესში ერთმანეთის მოწინააღმდეგე მხარები კი არ არიან აი ხშირად ეს უცნაური მიდგომა არ ხომ თითქოს ორგანიზაცია და თანამშრომლები რაცა უნივერსიტეტი თუ ლექტორები და სტუდენტები და ასე შემდეგ რომ ზოგჯერ ისეთ სურათს წარმოადგენ ხომ თქოს ეს არის დაპირისპირებული მხარეები რაღაცა ვიღაცა ვიღაც წინამდეგ სამდოლეში ეს არის ერთი ჯაჭვის სივრცე ჩვენ ყველა საერთო მიზანი მაქვს ორგანიზაციაში საიმისოდ რომ ერთი წარმატებული ორგანიზაცია შექმნათ ამ წარმატების გადანაწილება შევძლოთ კიდევ მეტი მიზანი დავისახოთ კიდევ ვიღოთ ჩვენ თავიდან ჩვენ მეტი შევძლოთ და ამისი მთელი რიგი ხერხები და ფორმები არსებობს დაწყებული ორგანიზაციული კლიმატიდან და გრძელებული ორგანიზაციის სტრუქტურით, კომუნიკაციის ფორმით თანამშრომლებსა და თანამშრომლებს შორის, ორგანიზაციის მენეჯმენტსა და თანამშრომლებს შორის და დამატებითი ასე ვთქვათ, სამოტივაციო გარემოებები მაგალითად როგორ მიხვდნენ აი ვიღაცა ერთი რაღაცა მეტად მოტივირებულს ხდის, ვიღაცა მეორეს მეორე რაღაცა ხდის უფრო მოტივირებულად. და ეს არის ორგანიზაციისათვის დამახასიათებელი ის ნიშანი, რომ პირველ რიგში, რომ ვთქვათ, რამდენიმე სიტყვაში, როგორი უნდა იყოს თანამედროვე ორგანიზაცია, ეს უნდა იყოს თავისუფალი, ეს უნდა იყოს რეალურად ნებაყოფლობით, იმას კი არ გეუბნებით, რომ ჩვენ ვინმე გვავალდებულებს ადმე ვმუშაოთ, მაგრამ ამ დააკვირდით, ჩვენ ზოგადი იძულებები, ზოგჯერ ვიბიძგებენ ხოლმე, მაგალითად უმუშევრობა ფული გჭირდება რაღაცა და ასე შემდეგ. არა, ნებაყოფლობითობა ის არის, როდესაც შე რასაც გინდა აკეთებ, როცა გინდა აკეთებ და ეს ინტენსიურად ემთხვევა ერთსა და იმავე სამუშაო ადგილს, აი ეს არის თავისუფალი ნების არსებობა. როდესაც გარემო არის საკმარისად ეფექტური საინტერესო საქმე. რა არის საინტერესო საქმე? არ არსებობს ობიექტურად საინტერესო საქმე. მე მყოლია კოლეგები, რომლებიც ვერიტანდენ საკუთარ სამუშაოს და მინახავს ადამიანები, რომლებიც რაღაც საოცრად საინტერესოდ ხედავენ საკუთარ პროფესიას, მიუხედავად იმისა, რა პროფესიას ფლობენ. ყავდა ერთხელ მაგალითად ოჯახში მღებავი, აი მალიარს რო ეძახიან და ეს ეპიზოდი, როდესაც რაღაცას მეხსნა, მე საკმაოდ ჩამჩა გონებაში, იმიტომ რომ აი ესე დადა და უყურებდა. აი აქ ჭრდილი ასე ეცემა, მზე ასე ეცემა, აი აქ კედელი აი ამ მასალისა, ის ამ ფერზე, ამ განათებაზე შეროფერი გინდა ის ისე არ გამოჩნდება ამის ეფექტი ასე. აი რა ადამიანმა რაღაცა პოეზია შექმნა. ერთი შეხედვით ხო ჩანდა რა უნდა ეხლა რა აუსის აღებავი და ეგ არის მალიარობა, არა? არა ადამიანმა მთელი პოეზია შექმნა, იმიტომ რომ იმდენად საინტერესოდ უყურებდა და მე ვადევნებდი თვალყოს როცა მუშაობდა როგორ დადგებოდა და შეხედა, აი კმაყოფილებას ეძებდა. გინახავს ალბათ ადამიანებს რომ ასე ვთქვათ სპეციალისტები ამ შემთხვევაში როგორც ხელოსნები რომლებიც მოშორებაზე არიან, რომლებიც ფუჩეჩებაზე არიან, მაგრამ გვინახავს ადამიანები, რომლებიც აი სიამოვნებას იღებენ, ახლა საკუთარი ჟინი აქვს, რომ ის ისეთი გამოვიდეს, რომ თვითონაც სიამოვნონ და ასე შემდეგ, ხომ? აი ეს არის, იმიტომ ობიექტურად საინტერესო სამუშაო ცნება არ არსებობს, ეს არის ინდივიდუალური და არა ზოგადი რაღაცა, რომ აი საინტერესოა მაგალითად ექიმობა, ხმჭებ სულ არა ექიმობა საინტერესო ვთქვათ. რაღაცას ფინანსისტობა აინტერესებს, მე მაგალითად ფინანსისტობის კონზე არ ვარ და რაღაცა ნომინალურ დონეზე ვიცი, რაც ჩემ პროფესიულ ნაწილში მჭირდება იმის მინიმუმი, ასე ვთქვათ.
და ვერასოდეს რო წარმოვიდგენდი მაგალითად რატო უნდა გავხდე მე მაგალითად სიტუაციაში ბუღალტერი რატო შევა გამხდარ რატო უნდა წოდნა და ეს ის დამხმარე კომპეტენცია რომელიც ყველა სჭირდება დღეს ამის წოდნაც მათ შორის მაგრამ ვიღაცისთვის ეს საინტერესოა ვიღაცას მაგალითად რამაგარია ლექტორობა ვიღაცა ფიქრობს რომ რითია მაგარი უნდა შეხვიდე იქ რაღაცა სტუდენტებმა ტვინი ვიღაცა ნეგატიურად ხედავს ამას მე მაგალითად პირიქით აი ახლა აუდიტორიაში როგორ შევდივარ ხოლმე ძალიან განვიცდი იმიტომ რომ აუდიტორიაში რომ შევდივარ ენერგიით ვივსები და სტუდენტებთან ახლოს ურთიერთო სამაც ხედავ ლაპარაკობ ვიცინით რაღაცაზე საქმეს ვაკეთებ კამათობ იქ რაღაცა დავალების გარშემო და რაღაცა თელავებს ვარ რაღაც ღადაოდ ბოლოს და ბოლოს მე შესვენებაზე გავდივართ რაღაცა ასე ვთქვათ კურილგაში ერთად ეწევდი ეგ უკვე მეხუთე ხარისხოვან თემებზე ლაპარაკობ რაღაცებს აი ეს გარემო მე მაგალითად ყდარი რომ მივიდე უნივერსიტეტში პირობითად აი მაგალითად ფიზიკურად შეიძლება ვიყო ჯანმრთელობის პრობლემა მქონდეს ხო აი იქ რო შევდივარ აუდიტორიაში იქ ვამბობ ხოლმე რომ აი ჩემი წამალი მეთქი რა რომ დავინახავ სტუდენტებს ფიზიკურად კარგად ხდები ამ სიტყვის პირდაპირ გაგებით გეუბნებით მე და არა ზოგადი გაგებით როდესაც შენი საქმე გიყვარს და ეს ის არის რომ მიაგედი შენთვის საინტერესო საქმეს ხო ის გაძლევს ამ სიამონებას როდესაც შენ სიყვარულით უყურებ იმას რაც მოგწონს ამიტომაც თქვენი ერთ-ერთი პირველი ამოცანა იმ რაღაცა გარანტიებთან ერთად რომელიც ზედას წეგან გესაუბრებოდით არის ის რომ თქვენ მიაგნოთ იმ საქმეს რომელიც გინდათ რეალურად უნდა გაინტერესდეთ არა ტვინით არამედ შინაგანად გზნობით უნდა გაინტერესდეთ ტვინი შეიძლება ჩათვალოთ რომ დღეს ერთი დარგია პრესტიჟული და მოთხოვნადი ხვალ მეორეა ზეგ მესამეა ა დღეს რომ ჩააბარეთ ყველაზე პრესტიჟულ სპეციალობაზე 10 წელიწადში, როდესაც სავარაუდოდ თქვენ წარმატების პირველი ნაბიჯები უნდა გადადგათ, ეს 10 წელი მუშაოთ აი ამ წარმატების მისაღწევად და მე ნელ-ნელა დაიწყოთ უკვე საკვანძო წარმატებების მიღწევა, რომ აი ეს წარმატება სიამოვნება მოგცეთ, უნდა გინდოდეთ და არა, იმიტომ რომ შენ წარმატებული პროფესია გაქვს ეს შეიძლება სულაც არ იყოს 10 წელიწადში წარმატებული დარგი და საერთოდ სხვა რაღაცა იყოს წარმატებული, ხომ? დარგს არა წარმატებული დარგი არ არსებობს. ყველა დარგი რაც კი არსებობს არის საჭირო. სხვა შემთხვევაში ის არი არსებებს და უბრალოდ რაღაცა უფრო დიდი დოზითაა საჭირო, რაღაცა უფრო მცირე დოზით. კერც რო აკეთებ, შეიძლება მარილი ოდნავ ჩააყაროთ, მაგრამ აი ეს ოდნავ მარილი ხდის მას გემრიელს ან პირიქით მისი ნაკლებობა ან მისი ზედმეტობა უგემურს, ხომ? ამიტომაც გჭირდებათ რომ თქვენ საქმეს მიაგნოთ, რა არის ის რაც გიყვართ, რასაც გააკეთებდით, როგორც გასართობს. თუ თქვენთვის სამუშაო, რასაც თქვენ აკეთებთ, მანამდე ახლა ერთ-ერთი ინდიკატორია სასწავლო პროცესი, არის ტანჯვის მომტანი, ესე იგი ეს მთლად ის არ არის. ახლა სასწავლო პროცესი ზოგადად არ არის ფლაციაონებაზე აგებული, მაგრამ რაღაც მომენტში კი გეზარება, მაგრამ რო გააკეთებ, მე ბოდიში ჟარგონზე ერთგვარ კაიფს უნდა გზნობდეთ, უნდა ქსიამოვნებდეთ, რა აი რაღაცა მაგარი პონტია, კარგი რაღაცაა, რაც გააკეთეთ. მოგეწონა, კი გეზარებოდა, მაგრამ მაინც მიიღეს სიამოვნება. თუ კი სამუშაო სიამოვნებას არ განიჭებთ, თუ კი ეს რა ქვია სწავლის პროცესი იმ დარგის კეთვა წარმოიდგინეთ თქვენ პროფესია არის თქვენი მეორე ოჯახი იმიტომ რომ სამსახურში ადამიანი ზოგჯერ იმაზე მე დროსაც კი ატარებს ვიდრე საკუთარ ოჯახში და როდესაც ყოველდღე მიდიხარ და უნდა აკეთო რაღაცა და არ გიყვარდეს ის საქმე რასაც აკეთებ არ გიყვარდეს ის გარემო სადაც ამას აკეთებ არ გიყვარდეს ის ადამიანები ვისთან ერთადაც ამას აკეთებ თუ ეს არ განიჭებს სიამოვნებას თუ ეს ის არ არის, შენი არ არის, აი შენი უნდა მიხვდე შინაგანად, რომ ეს ის საქმეა, რაც მე მინდა. აი იმას მიბაგენი, რაც მჭირდება. თუ არა და უნდა გააგრძელო ძებნა. ეს არის გარკვეული გარანტიების კიდევ ერთი ნაწილი, რომელიც თქვენს წარმატებულობას განსაზღვრავს სამომავლოდ და სწორად ორგანიზაციის მართვაში ამ პროცესს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე მაგალითად ორგანიზაციაში ვცდილობ ხოლმე, რომ არ მყავდეს ადამიანი, სადაც მუშაობ, რომელსაც არ მოსწონს რა ეს საქმე. კი, აი სპეციალისტი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ნუ ისწავლა, იმუშავა და გააკეთა, მაგრამ მინდა რომ აი რაღაცა ის შეუპოვრობა, აი ჟილკას რო ეძახთ, ის უნდა კონდეს, რომელიც საქმის სიყვარულისგან მოდის. აი მაგალითად ყავს ტელევიზიაში რაღაც ხმის წინ შეცვალეს არის ესეთი მოწყობილობა, მიქშერი, ანუ რომელიც აი თელამ რეჟისურას ტექნიკურად უზრუნველყოფს და რაღაცები იცოდნენ და მე ერთ-ერთი აი ეს რა ქვია ტექნიკოსი ვინც იქ მუშაობს ხოლმე გადაცემის ლაივის დროს რაღაცა მაინტერესებდა აი ჟილკა ქონდა დადგა და მოძებნა რაღაცა იპოვნა გააკეთა რაც არევალდებულებოდა მას მე რაღაცა იყო კიდევ რაღაცა გააკეთა და ასე შემდეგ ხომ
და აი ეს შეუპოვრობა საქმეში, თქვენ გააძლევთ თავარ мотиваციას, რომ თქვენ ისწრაფოდეთ იმ საქმის განვითარებისკენ და ორგანიზაცია მაშინ არის სწორად გამართული, როდესაც ასეთი ადამიანები ყავს გარშემო, ასეთ ადამიანებს სამუშაოს, მაგრამ ასეთ ადამიანებს შეენარჩუნება უნდა. აი აქ არის უკვე ორგანიზაციის უნარი, როგორ მოახერხოს ასეთი ადამიანების არა მარტო შეკავება და თქვა ხელიდან არ გაშვება, არამედ როგორ მოახერხოს ადამიანებისათვის კმაყოფილების მიღწევა. ეს აი რაღაცაი ძალიან ზოგადად, რაც მე მეცადე რომ უბრალოდ ამ საუბარში გარკვეული მუხტი და მომეწოდებინა თქვენთვის, რა შეიძლება იყოს თქვა თქვენთვის სასურველი, როგორ წარმართოთ თქვენი თავი მომავალი ორგანიზაციული ურთიერთობებისათვის. ახლა სიამოვნებით მოვისმენ შეკითხვებს და რისიცოდნის და გამოცდილების უნარის გამაჩნია, გიპასხვებთ აი ამ ყველაფერში, აი რა დაინტერესებთ ორგანიზაციაში მუშაობის კუთხით. თუ გვაქვს შეკითხვები ან ისეთი სფეროები, რომელიც გაინტერესებს. მაგალითად, მე სფერო მაინტერესებს რაც შეიძლება სამართალ. ანუ იურიდიული კომპანიების მაგალითად მაქვს ინტერესი თვითონ საქმეობა. Мне именно, რომ, ну, მე სტუდენტი ვარ ახლა, კი, მე 4 კურსებს სწავლობ სამართალზე, მაგრამ მაქვს დამთავრებული სტაჟირების სწავლა იურიდიული კომპანიაში Get Project. Угу. კი, ბატონო. Да, ну, ახლა, да, მაქვს რეკომენდაცია. Дех. მაგრამ, რა მინდა ვთქვათ, ну, ახლა სათმე ვსწავლობ, კი, მე ახლა ვიღებ ინფორმაცია თეორიულად, ხო? Угу. მაგრამ პრაქტიკა აქ დიდი მნიშვნელოვანი არის. იმიტომ რომ როცა მე დავამთავრებ ხო მაგალითად ეს უნივერსიტეტი, ასე მინდა გავაგრძელოთ ჩემი სამართლის საქმე. იმიტომ ჩემი მომავალი ეს არის ადვოკატურა. აი რითი გიზიდავს ადვოკატობა? აი სად ხედავ საკუთარ თავს აი საუკეთესო შემთხვევაში? რა იქნებოდა შენი საქმე, თქვა როგორი იქნებოდი რამდენიმე წელიწადში, რას უნდა აკეთებდე? Ну, ეს ყველაფერი სწრაფად არ იქნება, დრო მჭირდება, რა თქმა უნდა. კი, ბუნებრივია. კი, ну, ერთი ნახოთ, რა, ერთი ხუთი წელი. კი, კი, არა, სწავლა არის მუდმივად. მე რეიცით როგორ არის პროფესიას მე ვეძახი ხოლმე აი ასეთ მოდელი მომყავს. ქვიში საათი ხო გინახავთ? ესე გამოყვანილი როა, ხო? და აი პროფესიას უძახ ხოლმე, რომ არის ქვიში საათები თქვი. ჯე რაღაცა ის ზოგადი უნარები, რაღაცა ერთ სივრცეში იყრება და მე იმას აკეთებ იმას, რაც გინდა კონკრეტულ დარგში იყოს, ძალიან ფართოა, ბევრი რამე, დამატებითი რაღაცებია საჭირო, ხო? გითხარით, რომ თქვენი პიროვნული წესები, დარგობრივი კომპეტენციები, დამხმარე კომპეტენციები, მაგალითად შეიძლება რა კარგი ადვოკატი, მაგრამ ასე ვთქვათ, ადვოკატურის კომპანიის ხელმძღვანელად ბოდიში შეიძლება ვერ ივარგო, იმიტომ რომ გადაწყვეტილების მიღების უნარი არ ქონდეს, მენეჯერული უნარჩვები არ ქონდეს, დამშლების თან ორგანიზებული მართვის უნარი არ ქონდეს და ასე შემდეგ. და მთელი რიგი ეს კომპეტენციები მე ერთ ყალიბში, აი ქვიში საათის შუა წელი რო არის, სადაც იყრება მე ეს მარცვალი, აი ეს ყალიბდება ბოლოს ერთ კონკრეტულ საქმეში და აი მე თქვენ გონიათ რომ პროფესიული განვითარება მთავრდება არა პირიქით, მე იწყება ახალი ეტაპი. მე იწყება ეტაპი, როდესაც შენ ან აფართოებს სივრცეს, მაგალითად ადვოკატი ხარ, ხო, იმ ადვოკატებს რომ მე ამ დარგს ბუნებრივია საკმარის ცოდნით არ ფლობ, მაგრამ არის რამდენიმე მიმართულება, მაგალითად რაღაცა კერძო სამართლის, კერძო ბიზნესის, სახელმწიფოს სისხლის სამართლის, ამოქალაქო დავები, ესენი ისინი, შეიძლება კომპანიის იურისტი, სახელშეკრულება და ასე შემდეგ. მე იწყება ამ ყველაფერში განვითარებას, რომ სხვადასხვა ქვედარგშიც იყო კვალიფიციური და ამ აი ახლა სხვა დარგებს კიდე უფრო მეტი მოქნილობა აქვს ხოლმე, რაც შეიძლება მეტი მონათესავე სივრცე ქონდეს. მაგალითად, აი რო ავიღო თქვა PR სპეციალისტი, ხო, ის არის საზოგადოებრივი ურთიერთობების მართვის სპეციალისტი, ხო? აი ისიც ჯერ რაღაცა ზოგადი კომპეტენციებიდან ჩადის ერთ დარგამდე, როგორც არის PR-ი, მაგრამ მე იწყება მთელი რიგი გავრცელება. იქიდან წახვალ თქვა იმიჯ-მეიკინგში, მაგალითად, ჩემ მე რამდენიმე ძირითადი მიმართულება რაც ავიღე PR-ის მიმართულებით, ეს არის ორგანიზაციული ურთიერთობები, პოლიტიკური მენეჯმენტი,
ეს არის მედია მენეჯმენტი და განათლების მენეჯმენტი. აი ამ ოთხ დარგში თქვათ ვცდილობ ლავირებას, ანუ ერთი დარგიდან მისი ოთხი მონათესავე საცეცივით, ასე ვთქვათ, რომელშიც ვოპერირებ თქვათ ჩემი პროფესიული საქმიანობის ფარგლებში. ამიტომაც აი ეს მერე განვითარება მუდმივად გრძელდება. ახლა ის რომ საქართველოში ნამდვილად ძნელია პირველი ნაბიჯების გადადგმა, ეს ცალსახა. იმ მხრივ არის ძნელი, რომ ჩვენ აი იმ მიზეზების გამო, რაზეც ნაწილობრივ თავში ვილაპარაკეთ, როგორ მიგიღონ სამსახურში, ანუ პრობლემა არის სტაჟირებაც ხში შემთხვევაში პირობითა თქვია სტაჟირება, იმიტომ რომ სტაჟოს ადამიანი გადის კეთებაზე ორიენტირებული სწავლის პროცესი. ანუ ის თან სწავლობს ჯერ კიდევ და თან აკეთებს, ამიტომ ქვია სტაჟირების პროცესი. როდესაც მას ტოვებენ მაგალითად ან გამოსაცდელი ვადით, იმიტომ რომ მასში ხედავენ პოტენციალს, უბრალოდ იმ დროისთვის ადამიანში ჯერ კიდევ ვერ ხედავენ საკმარის წინაპირობას, რომ ის პიდაპი შტატში ჩასვან. მხოლოდ ამ შემთხვევაში იდეაში უნდა შესთავაზონ ხოლმე გამოსაცდელი ვადა. ან ზოგან ერთგვარი ბიუროკრატია არის ამისი, რომ გამოსაცდელი ვადა ყველა ვარიანტში უნდა გაიაროს, თქვა. შემდგომ უკვე ხდება მისი რაღაცა ან ნახევარშტატზე გადაყვანა, ან საერთიან შტატზე გადაყვანა, მერე უკვე დარგების მიხედვით განვითარება და ასე შემდეგ. კი, ეს ეტაპი ძნელია, მაგრამ საერთო ჯამში ამიტომ უფრო ძალიან ბევრი ფაქტორი მოქმედებს, არა მარტო ის, თქვათ, რამდენად კარგად ისწავლეთ ყველა ის საგანი უმაღლეში. არამედ ამის გარდა როგორია ალღო, მაგალითად ადვოკატის ალღო განსაკუთრებით შეიძლება, თანამედროვე ადამიანს ზოგადად შეიძლება, რამდენად შემოქმედებითია, რამდენად შეუპოვარია, რამდენად იბრძვის, აი დგას და ელოდება, როდის მოვა კარგი ცხოვრება, რომ თავისთვის ასურული სამსახური იპოვოს, ასე თქვათ, თუ ის დადის და დიახაც საკუთარ თავს თავაზობს და მაქსიმალურად ცდილობს ყველგან ორგანიზაციაში დაიწყოს. საიდან იწყებს საფეხურებს? ხო შეიძლება თქვა ადვოკატურაში პირველად არ დაიწყო, მაგრამ დაიწყო რომელიღაც კომპანიის, რომელიც შეიძლება იყოს საკმაოდ იშვიათად ჭირდებოდეს იურისტი პირობითა და ხთანო არის კომპანიები, რომელსაც ესეთი ინტენსიური და რთული სამუშაო არ აქვს, მაგრამ საწღასიდან დაიწყო და სადღაცა გააგრძელო, ასე თქვა. არა, აი ეს პროცესი, ამ პროცესს როგორ ვიყვები, როგორ ადამიანი, როგორ ურთიერთობ, როგორ აწონებ თავს ხებს, იმიჯის როგორ იქმნი, გამოცდილებას, ესენი ერთად ჯამში ქმნიან ხოლმე იმ პროცესს, რაც გაძლევთ ჯამში მერე იმას, რომ მოხდეთ ნელ-ნელა იმ სამუშაოზე, რაც გინდათ. უბრალოდ თავარია ამ ხრივ რომ გავაცნობიეროთ ახლა ჩვენი ქვეყანა რა მოცემულობაშია, ჩვენ რომ ახლა ბევრი ვიჩივლოთ და მართლებიც ვიყოთ, ეს შეღავაც არ გვაძლევს. იმიტომ რომ კი ბატონო, ვიტყვით რომ ხო ბევრი რამე ცუდად არის, ბევრი რამე არასწორად მიდის, მაგრამ ჩვენ გვჭირდება ამ გარემოში ადაპტირება, ჩვენ გვჭირდება ამ ეპოქაში სამუშაოს დაწყება და ამ ეპოქაში მივაგნოთ იმ ადამიანებს, სადაც ჩვენნაირი ადამიანი შეიძლება სჭირდებოდეს და ამისათვის ბევრი რამეა საჭირო. კიდევ რაღაც ძოჯარი უფრო მეორე ხარისხოვანი საქმით იწყებ და მე ოღაც მე გადადიხარ კონკრეტულად იმ საქმეზე, რაც კიდევ თავარია. აი ეს პროცესი მცირე მარცხმა არ შეგიმციროთ მოტივაცია, იმიტომ რომ როგორ გითხრათ, მარცხის გარეშე ვერ მიაღწევთ წარმატებას. არასოდეს ხომდეთ ილუზია, ხშირად ახალგაზრდობაში და ახალგაზრდულ ასაკში მეტად კიმნეულად განცდიან ან ხოლმე ადამიანები მარცხს და თქვენ წარმოიდგინეთ აი ამ ასაკში ახლა რა ჩის თქვენ ხართ, მარცხის და წარმატების დადებითი ეფექტი თანაბარია. ეს შეიძლება ცოტა გასაკვირი იყოს თქვენთვის, რა ფიქრობდეთ, რომ ყველგან რასაც აკეთებთ, ყველგან წარმატება გჭირდება, ყველგან ყველაფერი უნდა გამოგდიოდეთ, არა? ეს რაღაცები არ უნდა გამოგდიოდეთ. მითუმეტეს სადღაცა რაღაც შეცდომებს უნდა უშვებდეთ, თქვენ მუდმივად უნდა აკეთებდეთ საკუთარ თავის მონიტორინგს, რომ იხდეთ რა უნდათ. მე წლების წინ დაახლოებით თქვენ ხელა ვიყავი ზუსტად მუშაობდი, ყოველთვის ისე ვიყავი ამ ძიმე გარემოს გამო, რომ ყოველთვის ალბათ მთელ ჩემ ცხოვრება მუშაობ 2-3-4 ადგილას ერთდროულად, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ არის. და მუშაობდი, რა თქმა უნდა, ბილბოდი უკეთესისკენაც არიღო ცუდი სამუშაო, მქონდა კარგი სამსახურები იმ ფონთან შედარებით, რაშიც ვწრიალებდით ხოლმე და მაინც ვეძებდი ყოველ სახალხს. ძალიან გაგეცინებათ, რა შეიძლება გაგეცინოთ, მაგრამ
აი მახსოვს 21 თუ 20-ის ვიღავი დაახლოებით. ამის მიუხედავად რაღაც მუშაობს ასე ნორმალური იყო, თქვა უკეთეს სამსახურს თუ ვერ ვიშოვი იმის მიტოების და უარის თქმის სურვილი არ მქონია, მაგრამ დავდიოდი ერთგვარ ხობად მეკცა გასაუბრებებზე სიარული. ანუ ვაგზავნიდის ის, ახლა ის ჩემი გასაუბრებამდე ჩემი ასე ვთქვათ გამოცდილებას ყოველთვის მივყავდი. და დავდიოდი და ერთგვარად ასე ვთქვათ кайფობდი სიტუაციით, რა აი სად დამიწუნეს, სად რა შეონთავაზეს, სად რა გამომივიდა, სად რა არ გამომივიდა, იმიტომ რომ მაგალითად რუკი ხედავდი უსამართლობასაც, ესეც ცოდნას მაძლევდა მაგალითად რა უნდა გავაკეთო საიმისოდ რომ უსამართლო გარემოშიც ჩემი თავი დამიმკვიდრო. იმიტომ რომ სასურველ თანამშრომელს მაინც ყველა იღებს. ისე როგორც აი იყო ეპოქა, როდესაც უმაღლეს რაბარებდნენ, იყო ტოტალური ჩაწყობები, მაგრამ ძალიან კარგი მონაცემის ახალგაზრდისთვის დამატებით ადგილს ქმნიდნენ, მაგრამ მაინც იყვანდნენ ხოლმე სასწავლებლებში. ანუ ეს ყოველთვის იყო ისევე როგორც სამსახურში, თუ რაღაც ძალიან მოხიბლეთ, აუცილებლად მიიღებენ. ასეთი შემთხვევებიც ბევრი მქონია. ზოგჯერ ისე წვილმანებზეა ხოლმე, ერთხელ მახსოვს ერთ-ერთ გასაუბრებაზე მივედი, რა ხედავ ვიღაცები, რაც რა ამ პროფესორის სახი დადიან, მე კიდე ესე ძალიან ვიზუალურად ესე ვთქვათ ჭალებში ხულიგანი ტიპი ყავი, ანუ რაღაცა გძელით მიდავდიოდი, რაღაცა ის ქონდა რაღაცა ზურგჩანთა, კედი, ჯინსი და რომ მიდიოდი ზოგან ორგანიზაციაში, საერთოდ სერიოზულად არ აღვიქვამდი ხოლმე, მაგრამ ნუ არ ვაქცევდი ყურადღებას, იმიტომ რომ ეს თავისუფლება მჭირდებოდა. ერთგან არ მივახცევდი ამას ამ გარე ვიზუალური ეფექტის გამო, რაღაცა არ აღმიქვამდნენ სერიოზულად, მეორეგან აღმიქვამდნენ და ასე შემდეგ. ერთ-ერთ ორგანიზაციაში რომ მივედი, აი გვზივარ, ნუ ვიღაცა აი რაღაცა დღეს როარი რაღაცა ვოლტის ანიმის რა ქვია, კურიერის ვიზუალით რო ძიხარ, ანუ ტიპს რომელსაც პრაქტიკული სამოსჭირდება რომ იმდეს დარბიან და მუშაობენ და აი ამ ფორმით ძივარ და ვიღაცები რაღაცა ძალიან სერიოზული რაღაცა სათვალეები, ან პროფესორის სახეები, შლიაპები. გასაუბრება მიდის, ჩემი ჯერიც მოვიდა. იქ კონკრეტ კონდათ აკვარიუმის მისაღებ ოთახში, ძალიან დიდი აკვარიუმი, მე აკვარიუმისტიკა მიზიდავს. წლებია. და რო შევედი გასაუბრებაზე. გაგეცინება. დავიწყე პირველ რიგში რომ მივესალმე გამარჯობა თარჩილი ვარ, მეთქი დაუწყე ლაპარაკი აკვარიუმზე. ანუ ვუთხარი რაღაცები პლასმასის სცენარეები ედო და ძალიან ძვირფას თევზები ყავდა და პირველი ტექსტი იყო გამსაუბრებელთან, ასე ვთქვათ იმ რაღაც კომპანიის ხელმძღვანელთან, რომ მეთქი აი ეს თევზები როა მეთქი და რაღაცა იქ ერთი არ მომეწონა, მგონი ცოტა ის არის მეთქი რაღაცა ბურჩი ესეთ ხნარი იყიდება, ის ჩაასხით მეთქი და იქ რაღაცა პლასმასის სცენარეები ამოიღეთ მეთქი და წყალცენალები იყიდეთ აუცილებლად, თუ არა და მე მაქვს მეთქი და ისე რომ სადავრჩე მეთქია გამოგიგზავნით რა პრობლემაა მეთქი და რაღაცა და გავაგზელეთ საუბარი, მოკლედ ახლა თუ კი ორგანიზაციაში აკვარიუმი დგას, ესე იგი ხელმძღვანელს აინტერესებს, ხო ისიც ჩაერთო ამ საუბარში. ჩვენი გასაუბრება იყო 25 წუთი ლაპარაკობდით აკვარიუმზე და აკვარიუმის თევზებზე. ნუ ბოლოს უცებ მოტვინე რომ ეს ახლა რაღაც გასაუბრება ხונה დაიწყოს. ხო და რომ დავემშვიდო ეს რა ქვია, მეთქი ახლა გადავა და კარგია, დიდი მადლობაო, კარგად ძანდებოდეთო და მეთქი რა წავალ, ანუ ყვილავი ვიყავი მე ფულში გავაფიქრე და ხვალიო გელოდებითო რომ დავილაპარაკოთ უკვე კონკრეტულ პირობებზეო, რა პირობები დაიწყეთ მუშაობას. როგორც თქვენთან არ ულაპარაკია იმ საქმეზე, ისე ჩემთან არ ულაპარაკია. შეხედეთ, იყო რაღაც ამოსავალი წერტილი, რის გამო ის მისთვის მიმზიდველი გავხდი მე. Men in Black ხო გაქვთ ნანახი იმაზე რომ უილ სმიტი რო თამაშობს და ტომი ლი ჯონს, გახსოვთ? ოთხი პლანეტელებზე როა ფილმი. რომელი ფილმი? Men in Black. უილ სმიტი და ტომი ლი ჯონს თამაშობს აი ეს კაცები შავებში. დიახ. ხო, იქ გახსოვთ ერთი ეტაპი რა, ყველა ძა პროფესორს აქვს როგორ და ეს ერთადერთი რომ მოიფიქრებს ხალხს რომ ხელში უჭერს პასტა და ფურცელი და ეს უილ სმიტის პერსონაჟი ერთადერთი მოიფიქრებს რომ მაგიდა რომ ძიცას მოიწვის. იგივე და აკვირდებოდნენ, რას წერდნენ, იმას კი არ უყურებდნენ ფურცელზე. ანუ ტესტს რამდენად ავსებდნენ, არამედ როგორ იქცეოდნენ იმ გარემოში, ეს აინტერესებდათ. ამიტომ ჩვენ არ ვიცით ხშირად რითი შეგვიძლია მოვხიბლოთ პოტენციური დამსაქმებელი. რითი შეიძლება დავაინტერესოთ. აი რაღაცა ასეთი, ასეთი უცნაური შემთხვევები მქონია არაერთი. წარუმატებელი შემთხვევებიც მქონია არაერთი. მე და შესაბამისად მე ვიღებდი ცოდნას. მაგალითად ერთხელ მახსოვს ძალიან მაგარი სამუშაო იყო, მოკლედ ბრიტანეთის სახელმწიფო რაღაც პროგრამას აფინანსებდა საქართველოში. ეს არის 2007 წელი დაახლოებით და ამას რო აფინანსებდა, იყო
2007 წლისთვის იყო 600 ფუნტი ანაზღაურება. ეს იყო მაშინ დაახლოებით 2500 ლარამდე, 2700-2500 ლარი. აი, საერთოდ არ მქონია ამბიციაც კი რომ იმ სამუშაოზე მოხვდებოდი. და მარა, წავალმეთქი რა, შევიხედე რაღაც აი ხო შეიძლება გაისეირნოთ მაგალითად ზოოპარკში. ისე. აი ესე გავისეირნებ. აი ესე მუზეუმში როგორც გაისეირნებ ან ზოოპარკში, რა ვიცი, სადღაც галереяში ნახატების ანახა და ანუ გასართობად რა. მივედი პირველ ხუთი ეტაპი იყო. მივედი ერთ ეტაპზე, რაღაცა ხო, კაი, ამბარეს მეორეზე, მესამეზე მე მქონდა ინგლისური სისტემ მქონდა მე და ინგლისურში რატომღაც მაინც რაღაცა გავძვერი რა, იმ იმაში რა ქვია, დადებითი ზღარი გავიარე. და მე მივედი, ანუ ამასობაში ხო ბა აი გავერთე რა, იმიტომაც უარს არ ამდი, მივედი, დარწმუნებული ვიყავი რომ მე იმ სამუშაოს ვერ მივიღებდი, მაგრამ ვერთობოდი. შემდეგ მივედი და ეს რა ქვია, ბოლო გამოცდა იყო რაღაცა ბიზნეს მოდელირება, მაშინ ახალი შემოსული იყო იმ პერიოდისთვის. და რომ დავდექი, ტიპები არიან რაღაც, აი შეიძლება რაღაც ამოცანებია მოკლედ გასაკეთებელი და აი შეიძლება ცოტა მოგიანებით გაგიზიარებ ჩემას, ვიღაცამ ზეგმოვალ, ვიღაცამ მაზეგმოვალ, რა ვიცი, და კი ბატონო, კი ბატონო. და მე მაქ ეგრეთ წოდებული შესვენება სამსახურში რა, და ამიტომ ჩქარობ, უნდა გავიქცე ჩქარა და მე დაბრუნდებოდი სამსახურში. და როგორც კი ამოცანა ავიღე იმ პრინციპით, რომ მე მაინც ხლა გასართობად ვიყავი მეთქი, მეთქი ჩაგაბარი ყველას გაუკვირდა, რომ როგორო ხალხიო მეორე მესამე დღეს ითხოვს მოსვლასო და ქენო ახლავეო და რა ვთქვა რა, რა პრობლემაა მეთქი. აი, სუციცი ხარხარით ჩავატარე ეს პროცესი და მე თქვენ წარმოიდგინეთ, მე მიიღეთ ამ სამუშაოზე, მე 6-თვიანი პროგრამა იყო და 6 თვე ვუშავე აქ. ამიტომაც აი იმათ მოეწონათ, მე ვფიქრობ განა იმიტომ რომ მე იქ ვიყავი ყველაზე კვალიფიციური. არიყო ასე. განა იმიტომ რომ მე ვიყავი ყველაზე გამოცდილი, რასაც იქი ტიპები იყვნენ, ჩემი გამოცდილება და ბექგრაუნდი ვერ შეედრებოდა მათ ბექგრაუნდს. არაფერი მოეწონათ. ვიღაცა ლაღი ტიპი მოვიდა კაიფში რაღაც გადაობაში, მაიმუნობაში, საკმაოდ რაღაცა ყოჩაღი, საინტერესო, რაღაცა უნარები აქვს, მაგრამ უბრალოდ ამ უნარების ხვები არის, მაგრამ ეს სინთეზი მოეწონათ ჩემში. არის ერთი ძალიან კარგი წიგნი, თუ არა გაქვს საკითხული, აუცილებლად წაიკითხეთ, აი იქ იყო მე ამაზე საუბარი არის იქ, ეს არის ჩესტერფილდის წერილები ვაჟიშვილს. აი სტუდენტურ და უფრო ადრეულ ასაკში იყო ჩემი ერთ-ერთი საყვარელი წიგნი. ზუსტად იმას ქონდა ამაზე საუბარი, რომ თქვენ უნდა შექმნათ მოთხოვნილება თქვენ თავზე, ორგანიზაციაში, თქვენზე უკეთებზე კი არა, თქვენ თავზე, იმიტომ რომ თქვენზე უკეთესი ყოველთვის არსებობს. ყოველთვის არსებობს თქვენზე უკეთესი ცოდნის, თქვენზე უკეთესი გამოცდილების და ასე შემდეგ. ცალკეულ შესაძლებელ კრიტერიუმებში თქვენზე მეტი რო არიან, ისეთები ყოველთვის არსებობენ, მაგრამ ჰელი პრინციპიც ეგაა, რომ თქვენ შექმნათ მოთხოვნა თქვენნაირზე და აიყვანონ არა ისინი, არამედ თქვენნაირი. აი ამის მიღწევა არის რთული, მაგრამ ნამდვილად არის შესაძლებელი ამ ეპოქაშიც კი. კიდევ რამე შეკითხვა ხომ არ გექნებათ? არა. კარგი, დანარჩენ ახალგაზრდებს რაიმე შეკითხვა ხომ არ გექნებათ? რაიმე კიდევ ხომ არ შემიძლია გაგიზიაროთ? თუ თქვენთვის დღევანდელი საუბარი იყო საინტერესო, მხოლოდ მოხარული ვიქნები და ჩემთან ძალიან საინტერესო იყო თქვენი დღევანდელი ლექცია. ძალიან საინტერესო იყო, ნამდვილად, ძალიან დიდი მადლობა. ალბათ ყველაზე აქტუალური თემები განვიხილეთ ბოდიში, რაც ყველას აინტერესებს. თუ კითხები აღარ აქვს ჩვენს მეგობრებს, მე მგონი შეგვიძლია რომ დავემშვიდობოთ ბატონ არჩილს, მადლობა უთხრათ ძალიან საუბრისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ და მიხარია თუ თქვენა ეს საღამო დღევანდელი არ ჩათვალეთ, რომ ყველა დაკარგეთ დრო და თუ რამეში გამოგადგებათ ჩემი გამოცდილება, ძალიან მოხარული ვიქნები. წარმატებებს გისურვებ თითოეულ თქვენგანს. საქართველოს პატარა არის, შესაძლოა გადავიკვეთოთ არაერთხელ სხვადასხვა სივრცეში და აუცილებლად ვიქნები მოხარული ყოველთვის, რომ წარმატებულები იყოთ. ისურვებ წარმატებებს და რაშიც შემეძლება ყოველთვის მოხარული ვიქნები, გემსახურებით. კარგად ძალიან დიდი მადლობა თქვენ წარმატებებს.
ახლა მადლობა დიდი და წარმატებით გისურვებ. ასევე.